ბატონ ჰამლეთ გეგია საქართველოს ჟურნალისტთა შემოქმედებითი კავშირის თავმჯდომარის თხოვნით. ყოველთვის სამართლაც მინდა მოგელოცოთ არჩევა და უდიდეს პასუხისგებლობა აკისრიათ ეს უმრავლესობასა და უმცირესობასა და ასევე დამოუკიდებელ უპარტიო კანდიდატებს. ჩემი კითხვა შემოიფარგლება ძირითადად განათლების პრობლემებით. ვფიქრობ, რომ სასწრაფოდ როგორც პრემიერმა განაცხადა, აუცილებელი არის კომპლექსური რეფორმები გატარდეს განათლების სფეროში და უნდა მონაწილეობდეს საზოგადოების წარმომადგენლები, რადგანაც ეს არის სერიოზული სტრატეგიული მიმართულება, რომელსაც დამოკიდებული არის საქართველოს მომავალი. უპირველეს ყოვლისა, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ განათლების ხარისხი ავამაღლოთ. ამავე დროს განათლების ეკონომიკის საკითხებს გავითვალისწინოთ, იმიტომ რომ ძალიან ძვირადღირებული პროდუქტია განათლება. თქვენ კარგად მოგეხსენა ჩვენ საზოგადოებას უჭერს, ამიტომ აუცილებელი არის დისტანციური სწავლების თანამედროვე ფორმები დავნერგოთ და დისტანციური სწავლება მოგცემ საშუალებას, რომ გავაიაფოთ არა ხარისხის საფუძველზე, არამედ პირიქით ხარისხის გავზარდოთ. ამასთან დაკავშირებით აუცილებელია კამდებლობაში შესაბამისი ცვლილებები შევიტანოთ და ძალზედ მნიშვნელოვანი არის ასევე მეცნიერებასთან დაკავშირებით. თქვენ კარგად მოგეხსენება, მეცნიერება ხერხემალი არის ჩვენი თვითყოფადობის და განვითარების. აქედან გამომდინარე მეცნიერთა ეროვნული აკადემიის როლს აქვს უდესი მნიშვნელობა და ის აუცილებლად უნდა მონაწილეობდეს აი განათლების პოლიტიკის განხორციელებაში. იქიდან გამომდინარე, რომ ის კანონიდან გამომდინარე არის მთავრობის ჩეველი. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. დიდი მადლობა ბატონ ჰამლეთ. ძალიან მნიშვნელოვანი თემა ემიგრანტ ბავშვებს ეხება, უცხოეთში დაბადებულ ქართველ ბავშვებს. რა სტრატეგია გაქვთ და შემუშავებული გაქვთ რა სტრატეგია ზოგადად, რით შეიძლება დავეხმაროთ უცხოეთში მყოფ ქართველ ბავშვებს იმისთვის, რომ ისინი არ მოწყდნენ ფესვებს და გაიზარდნენ როგორც ქართველები? დისტანციური სწავლების დიდი მომხრე ვარ და მინდა ვთქვა, რომ ამაყადუ თქვა, რომ წელს უკვე ვიწყებ დიასპორის ბავშვებისთვის ქართული ენისა და ლიტერატურის, ისტორიის და გეოგრაფიის სწავლებას საპილოტო რეჟიმში და მე დიდი იმედი მაქვს, რომ მომავალ რამდენიმე წელიწადში ჩვენ დაკარგვას ქართველების კულტურული თვალსაზრისით, ასე ვთქვათ, შევაჩერებთ და იმედი მაქვს, რომ შეიძლება აქეთაც შემოვაბრუნოთ. ეს სხვათაშორის არასრული დატვირთვის მასწავლებლებსაც ეხმიანება, იმიტომ რომ ჩვენ ვაპირებთ, რომ ეს სამუშაო შევასრულებინოთ ახლანდელ მასწავლებლებს, ანუ არა ახალ კონტინგენტს, არამედ სკოლის მასწავლებლებს და მოკლედ დიასპორას ვაპირებთ, რომ ვასწავლოთ და ძალიან რთული იქნება ამის გაკეთება, იმიტომ რომ ამ ხალხისთვის ეს იქნება ნებაყოფლობითი და თუ მასწავლებელი ვერ დააინტერესებს და ვერ აანთებს ბავშვს, ის უბრალოდ არ მიიღებს მონაწილეობას, ორიანს ვერ დაუწერთ ამისთვის, ხო? ამიტომ ძალიან საინტერესო პილოტია და წელს უკვე დაწყებული ლია ამ მიმართულებით მუშაობა. კანონში ვაპირებთ, რომ შემოგთავაზოთ დისტანციური და ელექტრონული სწავლების სხვა მიმართულებების გათვალისწინება.